მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ COVID-19-ის პანდემიასთან, პანდემიით გამოწვეული პრობლემების და გამოწვევების შესახებ საუბარს და დღეს ჩვენ გვექნება საუბარი ისეთ საინტერესო თემაზე, როგორც არის ცხოველები, ცხოველების უფლებები, ერთისმხრივ და ამავე დროს ის პრობლემები, რომელიც გამოიწვია პანდემიამ ცხოველებთან დაკავშირებით, განსაკუთრებით საქართველოში, რა თქმა უნდა, ჩვენ ისევ და ისევ საქართველოზე ვიქნებით კონცენტრირებულნი და ჩვენ რამდენადაც ვიცით, ამ ბოლო დროს გახშირდა რაღაცა აგრესია ცხოველების მიმართ, ასევე შეიძლება გამოჩნდა ასევე კადრები, როდესაც ცხოველებიც აგრესიულები არიან და ამის გამო ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ მოგვეწვია ცხოველთა უფლებების კომიტეტის დამფუძნებელი ქალბატონი მანანა გაბაშვილი. ქალბატონი მანანა ასევე არის GIPA-s სოციალური მეცნიერებათა მიმართულების ხელმძღვანელის მოადგილე, უფრო სწორედ, და GIPA-s პროფესორი. ასევე ჩვენ გვყავს ცხოველთა უფლებების კომიტეტის თავმჯდომარე ქალბატონი თინა ჭავჭავაძე. ძალიან მიხარია, რომ დღეს ერთად ვართ და ჯერ რა თქმა უნდა მინდა, რომ გკითხოთ და გთხოვოთ, უბრალოდ რომ ეს მოკლედ აგვიწეროთ და მოკლე ისტორია გვითხრათ, თუ რა არის თქვენი ორგანიზაცია, რატო გადაწყვიტეთ რომ ეს დაგეფუძნებინათ და რას მოგვაწევთ? ჩვენი ორგანიზაცია მანანამ და მეგობრებმა 2000 წელს დააფუძნეს და ჩვენი მიზანი იყო ცხოველებისადმი ეთიკური დამოკიდებულების დამკვიდრება საქართველოში, ასევე განათლების შემოტანა ამ თვალსაზრისით და ცნობეირების ამაღლება. Ну, რამდენიმე მიმართულება გვაქვს ამ ხრივ. ერთ-ერთი არის განათლება, როგორც ვეტერინარების, ისე თვითმართველობების, რომლების ფუნქციებში შედის აი ეს უსახლკარო ცხოველები და ეხა უკვე იმედი მაქვს, რომ პატრონიანი ცხოველებით შევლენ. Ну, მართალი რომ თქვათ, ყველაზე მწვავეთ ეს, ანუ pet animal, რასაც ქვია კომპანიონი ცხოველების მიმართ დამოკიდებულება, ყველაზე ხშირად რაც ხდება. და ისე, ну, რა თქმა უნდა, ჩვენ ვეგეტარიანულ და ვეგანურ ცხოვრების წესებს ვიგებთ და ამკვიდროთ. და კიდევ არის ბავშვებისთვის დაფუძნებული საგანმანათლებლო პროგრამა, რომელიც მიმართულია ემპათიის განვითარებაზე ცხოველებით და საერთოდ ყველანაირი გაუცველი თუნდაც ადამიანის მიმართ. და აი უსაფრთხო თანაცხოვრებას ვასწავლით. ისიც რა მაინტერესებს? რამდენად არის დღეს საქართველოში კანონმდებლობა ჰარმონიული ამ თქვენს იდეებთან, ხომ? ანუ თქვენ გადაწყვეტილი გახდით, რომ რაღაცა იდეები გაატაროთ და ამავე დროს თქვენ რა თქმა უნდა ეს აგინდათ, რომ ხოლო ცნობიერების დონეზე დაჩეს. რა თქმა უნდა, ცნობიერების ამაღლება თქვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია თქვენი საქმეების, მაგრამ კანონმდებლობის მხრივ რა მდგომარეობა დღეს? კანონმდებლობის მხრივ გეტყვით, რომ მდგომარეობა არის პრინციპში ცუდი, რატო? ჩვენ კანონმდებლობა რაც გაგვაჩნია და ეს არის დატოვებული ასე შევარდნაძის დროიდან, ეს არის კანონი ცხოველთა სამყაროს შესახებ, რომელიც ეხება მხოლოდ და მხოლოდ გარეულ ცხოველებს. გარდა ამისა, კიდევ თუ ესე დაყოფ ცხოველებს, არის კომპანიონი ცხოველები, რომლებიც ჩვენ ჩვენი სიამოვნების და სოციალური ურთიერთობების წირდება. Ну, ეს შეიძლება იყოს კატა, ძაღლი, ციყუში, ზაზუნა და ესეთი კლასი ცხოველების და კიდევ არსებობს ფერმერული ცხოველები, ხო? რომელსაც მოიხმარენ, ну, თქვა, ჩვენ არ მოვიხმართ, მაგრამ სოფლიოში მოიხმარენ. Ну, საერთაშორისო საზოგადოება შეიძლება ითქვას, მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ნებისმიერი ცხოველი რაშიც არ უნდა მოიხმარდე, თუნდაც მას კლავდე მისი სიცოცხლის
ხარიცხი ყოველთვის უნდა იყოს რაღაცა სტანდარტი შესაბამისი და ელემენტარული უფლებები უნდა იყოს დაცული. ეს არის ხუთი თავისუფლება, რომლის შესრულება მართალი ფონკი სიცოცხლის უფლებაა ყველას, მაგრამ ჯერჯერობით წინ გვაქვს ალბათ ბრძოლა, რომელიც უნდა გადავიტანოს, მაგრამ რაღაცეებამდე ცხოველთა უფლება, დამცველების ბრძოლა მივიდა რაღაც ეტაპამდე, ხო? აი, უკვე ძალიან ცუდი ტონია ცხოველების ქუქის და ტყავის მოხმარება, ხო? უმეტესობა გადავიდა. ეს მათი ბრძოლის შედეგია, ეს არ არის მარტო ტონია, თუ ასევე რაღაც გარკვეული რეგულაციებიც არსებობს, როდესაც შეზღუდვები არის გარკვეულ ქვეყნებში, როდესაც ეუბნებიან, რომ არ შეიძლება ესე მოხმარება, მაგალითად კოსმეტიკაში, როგორც ვიცი, რომ ეს არის ჯერჯერობით თვითონ ამ ფირმების ეთიკური გადაწყვეტილება. კეთილინება. ექსპერიმენტი ცხოველზე არ აკრძალულა, თუმცა სულ უფრო მეტი ბრენდია, რომელიც უარს ამბობს ცხოველური მასალაზეც და ამავე დროს ექსპერიმენტებზეც. Ну, ეს არის წინ კიდე დიდი ბრძოლა, მაგრამ რაღაცეები, რასაც მივაღწიეთ, რა თქმა უნდა, ყველა აი თელმა მსოფლიო ერთად. თუმცა წინ კიდე ძალიან ბევრია, იგივე კორი და ვთქვა, სადღაც აკრძალულია ესპანეთში, სადღაც ჯერ კიდე დაშვებულია. პანდემიამ კარგი როლი ითამაშა, იმიტომ რომ კორი და ვერ ჩატარდა. ამ თვალსაზრისით დადებითი როლი შეასრულა. ანუ არის უამრავი ფაქტორი, რომელიც ჯერ კიდე წინ არის, მაგრამ ყველა, როგორ გითხრათ, ნორმალურად. აი, თქვენ ახლა ძალიან საინტერესო რაღაც ახსენეთ, რომ პანდემიამ დადებითი როლი შეასრულა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რომ ვთქვა, კორი და არ ჩატარდა და ასე შემდეგ. მეორე საკითხია ეს, ვთქვა, სახლის ცხოველები, თქვენ როგორც ახსენეთ, pet animal. ეს ერთია და მეორე არის უსახლკარო ცხოველები, რომლებიც ცხოვრობენ ჩვენ ქალაქში და ქალაქებში და საერთოდ რა მდგომარეობა ამ შემთხვევაში უსახლკარო ცხოველებთან დაკავშირებით? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ვთქვა, ჩვენ საქართველოს და ვთქვა თბილისი სავსეა უსახლკარო ცხოველებით და ამავე დროს, ნუ ეს რაღაც ხშირად ამბობენ, რომ ძალიან ეს პრობლემათ იქცა, რომ ხშირად ამბობენ, რომ ძალიან ბევრი უსახლკარო ძაღლია, ეს პრობლემა, აგრესიულები არიან და ასე შემდეგ. აი, პანდემიამ რა როლი შეასრულა ახლა? ანუ გააშიშლა ეს პრობლემა თუ როგორ მიდის? პანდემიამ, რა თქმა უნდა, როგორც ყველაფერი გაამძაფრა, ოღონდ მე მთლიანად ამას პანდემიას ვერ დავარქმევ, იმიტომ რომ დავიწყოთ იქიდან, რომ pet animal-თანაც, ხესთანაც, ყველაფერთან ერთადერთი პასუხისგებელი სუბიექტი არის ადამიანი, ხო? ვერაფრით ვერ მოვთხოვთ ცხოველს, არ გამრავლდეს, არ დაიყეფოს, არ უკბინოს ვინმეს, თუ მას ცუდად ექცევიან, ან წვრთნიან შესაბამისად, ხო? ამიტომ პასუხისგებლობა პირველ რიგში არის ადამიანზე და რა თქმა უნდა სახელმწიფოზე. და კონტროლი თუ მიმდინარეობს ამასთან დაკავშირებით, აი მაგალითად თუ პოპულაციის პროკონტროლი, ჩვენ როგორც ვიცით, აცრები არსებობს, რომ თქვა უსახლკარო ძაღლებს რასაც უკეთებენ, მაგრამ აი თქვა სხვა როგორ არის? აი მაგაშია საქმე, რომ ეს კონტროლი თუნდაც როგორ არის, იცით, სოფლის გარეშე ქვეყანა უნდა ვიყოთ, თუ კი გვინდა ვიყოთ ევროპის ნაწილი, ხო? და ეს შედის სახელმწიფო ამოცანებში. და რაღაცა დონეზე, რა თქმა უნდა, ხდება. ხან უსახლკაროს აცრა, ხან პატრონიანის, ნუ რაღაცა წელიწადში ერთხელ ივენთი იმართება და ასე შემდეგ და თუ მიმართავ, სახელმწიფოს აკიცრიან. მაგრამ ორგანული კანონი, ორგანული კანონი, რასაც ქვია pet animal, ანუ კომპანიონი ცხოველის შესახებ, 5 წელია არის, ასე ვთქვათ, პარლამენტში და პარლამენტი ვერაფრით ვერ დათანხმდა იმაზე, რომ კომპანიონი ცხოველი კეთილდღეობას იმსახურებს. ზუსტად ასე მუშაობს პარლამენტი, არა, მაგრამ გარემოს დაცვის სამინისტრო სოფლის მეურნეობის სასაცეროს სააგენტოსთან ერთად ფერმის ცხოველების კეთილდღეობაზე. ესეც სულიად ნათლად არის დაწერილი ევროპულ კონვენციებში და აი ამის მიხედვით დაწერილ დოკუმენტს და მიღებულს ჩვენ ვერ ვეხისებთ. ჩვენი, ვთქვათ, pet animals, რომელიც დავწერეთ, დაფუძნებულია ისევ ევროპულ კონვენციაზე, კომპანიონი ცხოველების კეთილდღეობის შესახებ. აი ეს რაღაცნაირად, რა თქმა უნდა, იმ ადამიანების ნაწილი, რომელიც თვლის, რომ რა თქმა უნდა კეთილდღეობას ისინი იმსახურებენ, ვერ გაუტალდა თავრობაში იმ ადამიანების რაოდენობას, რომელიც ამ გადაწყვეტილებას მიიღებდა და
ამ დოკუმენტს მიიღებდა კანონად. აი აქ თბილისში რომ წესია პოპულაციის მართვის, ხო? ეს სრულად არ არის საკმარისი იმისთვის, რომ რაიონები არ იყოს გადატანილი და გადატენილი დაავადებული ცხოველებით. სტერილიზაცია, კასტრაცია, რომელიც პრინციპში ჩვენ დავაარსეთ მანანამ, ჩვენაირი ქვეყნებისთვის დაწერილი სახელმძღვანელო თარგმნა და 10 წელია მუნიციპალიტეტებში, მერიებში დავდივარ და უხსნით, რომ ეს ერთადერთი ჰუმანური გზაა. აიღო, გაასტერილო, რომ აღარ გამრავდეს, აცრა და დააბრუნო იმ ადგილას, სადაც მასზე ზრუნავენ, ხო? აი, როგორ არის, ერთი, როდესაც ერთი კომპონენტი მუშაობს მარტო, იქ ვერაფერს ვერ ამუშავებს, მთელი დღე რო ასტერილო, იქ ვიღაცა აგდებს სახლიდან, ხო? აი შენ ერთია გაასტერილე, ვიღაცამ გააგდო სახლიდან, ის არ არის აღრიცხული. ის ვერ ჯარიმდება, მის ნებაშია, გააგდებს თუ სახლში ეყოლება. აი ეს მე ისევ მრავლდება. და ეს არის გაუთავებელი პროცესი, რომელიც არასოდეს არ დამთავრდება. და დღეს აი პანდემიასთან დაკავშირებით რამდენად შეიცვალა ამასთან, ანუ ეს სიტუაცია. ანუ ახერხებენ საერთოდ სახელმწიფოს აქვს დრო იმისათვის, რომ ცხოველებზე იზრუნოს, თუ საერთოდ ისებულია ეს პროცესი? პირველი ის, რომ ადამიანებს ვთქვათ, ალბათ განათლება სათანადოდ არ აქვს და ეს რაღაცნაირად უნდა ედობოდეს ალბათ განათლებული ადამიანი მეცნიერებას. თქვენს გარკვევით, რომ ძაღლიდან და კატაზე არ გადადის, ყოველ შემთხვევაში დამადასტურებელი ფაქტი არ ყოფილა, ხო? მაინც ეშინიათ, რაღაცა ილუზიებში არიან, რომ იქნება და ჩემ ძაღს დაემართა რაღაცა და აგდებენ. ზეთ ემატება ეკონომიკური პრობლემები, იმ ძაღს ჭირდება აცრა, კვება, ასე შემდეგ. მოკლედ, უფრო ადვილად, უფრო დიდი რაოდენობის გააგდეს, ვიდრე ჩვეულებრივად, ხო? აღრიცხული არ იყო, ამიტომ ვერავინ ვერ დააჯარიმეს, ვერავის პასუხი ვერ გაგდეს. და რა შეკითხვა ექნებოდა ესეთ, თქვენ ახლა რაც ახსენეთ, ძალიან მენიშნა ერთი რაღაცა, რომ რამდენადაც ვიცი, ну, если это говорить, састики мопроба, რა თქმა უნდა, თქვენ რასაც გულისხმობთ, მაგრამ თვითონ састики мопробис კიდევ სხვა ფორმებიც არსებობს, რომელიც საქართველოსია გავრცელებული, როგორც ვიცი. Ну, შეიძლება სახში ყავდეს ძაღლი, მაგრამ და არსად გაშვებას არაპირებდეს, მაგრამ მაინც უდათ ექცეოდეს, აავებდეს, ესე რომ თქვა, ძაღლს ძალით. მაგრამ აი ამ შემთხვევაში როგორი დამოკიდებულება, როგორი მდგომარეობა გვაქვს ერთის ხრივ, თქვა, ძაღლებისა და არა მარტო ძაღლებისა, საერთოდ ფრიდან ცხოველების მიმართ და ამავე დროს ვთქვათ განსაკუთრებით მე მგონი პრობლემური მომენტი არის ძაღლების ორთაბრძოლები, რომლებიც საქართველოში ჯერ კიდევ არსებობს. ძაღლების ორთაბრძოლები კანონით არ არის აკრძალული. არ არის აკრძალული საერთოდ. ისე რომ თბილისის ტერიტორიაზე არ შეიძლება ჩატარება. აი ეს რამეს ნიშნავს, თუ არ დაი გადიხარ თბილისიდან და სადაც გინდა ჩაატარე ორთაბრძოლა განსაკუთრებით რაიონებში და აი ამას წინათ ბავშვი სანქციაც არ არის რამე ვთქვათ აი როდესაც ანუ სასტიკ მოპრობა 259 მოხლი რომელიც გულისხმობს სასტიკ მოპრობისთვის სასჯელს რომელიც თუმ და იმას აქნეს გაამკაცრეს არანაირად იქ არ არის ნახსენები თუ ის შენი ძაღლი არ დაიგლიჯა არ დასახიჭდა და არ მოკვდა ხო ანუ თვითონ ეს სანახაობა რომელიც აზიანებს ნებისმიერ ალბათ ბავშვის ფსიქიკას არ არის აკრძალული და განსაკუთრებით ეს საშიშია სოფლებში სადაც ბავშვს არ აქვს არანაირი გართობის საშუალება ხო იქ ბიბლიოთეკა და სათამაშო მოედანი და წრეცურვის და ესეთ რაღაცები ხო არ არის არა სოფლებში ჩვენ ვიცი ძალიან კარგი თბილისშიც არის ერთად ხო ну გასაგებია სოფელში მithumetes რა შეგიძლია გააკეთო ბირჟაზე იჯდე და სისულელეები ლაპარაკო ან გაერთო ამ მეთოდით. აი იმ ბავშვზე, რომელზეც ამას წინათ გავრცელდა გადრები, ყველაზე ტრაგიკული იყო ის, რომ რასაც ხედავდა ეს ბავშვი და რაც ჩათვალა, რომ გართობა იმას აკეთებდა. ბავშვს ჯერ კიდევ შეგვიძლია აუხსნათ ეს. ზდასრულთან გაცილებით უფრო ძნელია ეს გააკეთო, ხო? და არავინ არ მუშაობს ამ ბავშვთან ამისთვის. ქალბატონო მანანა, უკაცრავად. თქვენ როგორც დამფუძნებელი ალბათ ბევრჯერ და თან ამავდროულად თარგმნელი აი ამ სახელმძღვანელოსი თეორეტიკოსი როგორც თქვენ აი მაინტერესებს როგორ შეიძლება რომ ერთის ხრივ ვთქვათ კანონიერ რიგზით
საკანონმდებლო ბაზა მოწესრიგდეს და მეორეს კი როგორ შეიძლება რომ მოხდეს ცნობიერების ამაღლება ამ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი კითხვა დაწერეთ და კარგად გამოყავით ორი მხარე, ერთი საკანონმდებლო უნდა არსებობს ეს კანონი და მეორე განათლება ცნობიერების ამაღლება. ცნობიერების ამაღლება, სხვათაშორის, მე პანაცეას მიმაჩნია არა მარტო ცხოველების მიმართ დამოკიდებულებაში, არამედ ზოგადად, აი ივნისი, ცოტა გადაუხდიეთ ემას, მაგრამ აუცილებლად უნდა თქვა, ივნისი საერთაშორისო ნეიროფსიქოლოგიურ ორგანიზაციების მიერ, მე ნეიროფსიქოლოგია, დასახელდა აფაზიისადმი, ისიც აფაზი არა არის. გამოგიტყდებით და არის. აფაზი არის ძალიან ხშირი დარღვევა მეტყველების. და ამერიკის შეერთებულ შტატებში 2.5 მილიონი ადამიანი ცხოვრობს აფაზიით. ეს არის ინსულტის შედეგად მეტყველების დარღვევა. ადამიანი ვერ ლაპარაკობს, ან არ ესმის რაც შეუძლია. და მთელი მსოფლიოს მასშტაბით ჩატარდა გამოკითხვა და აღმოჩნდა, რომ საზოგადოების 84-დან 95%-ამდე არ იცის არაფერი აფაზიის შესახებ. აი ახლა ჩვენ რომ გავაკეთოთ გამოკითხვა, გადავდივარ ცხოველების სფეროში. გამოკითხვა მაგალითად, ისევე როგორც ის გამოკითხვა კეთდებოდა დიდ სუპერმარკეტებში, აჩერებენ ყოველ მესამე ადამიანს და ეკითხებიან, როგორ გიქოთ, ცხოველს შეუძლია ტკივილი იგრძნოს ტკივილი? ან ცხოველს აქვს განჩთები? უმრავლესობა, ალბათ უფრო მეტი პროცენტი ვიდრე აფაზიასთან დაკავშირებით კიდევ, რომ არა, იმიტომ რომ ასეთი დამოკიდებულება იყო და დღესაც არის გარკვეულ ჯგუფებში ცხოველის მიმართ, ეს არის მისი, რომ აი არ ტკივილი შეცნება რას და ასე შემდეგ. ამიტომ ცნობიერების ამაღლება მართლაც სხვათაშორის მე მახსენდება რამდენიმე თვის წინ ერთ-ერთმა ქართულმა პოლიტიკოსმაც კი განაცხადა, რომ ძაღლი არის ნივთი, რომელიც თუ შენია, შეიძლება რომ გადააგდო ფანჯიდან. შეიძლება ფლად კარგი არ არის რომ გადააგდო, მაგრამ თუ შენია, შენი ნივთია და რასაც კიდე იმას გაუგებრობს. იგივე პოლიტიკოსმა თქვა, რომ ბავშვი სანამ შენზეა დამოკიდებული, შეიძლება გაყიდო. ანუ გაგრძელებაც ვიცით ეს. კი, რომ სადამდე შეიძლება შეტოპოს აზროვნებამ. და მე კიდე მინდა თქვა, რომ ეს, ნუ ესე იგი ცნობილი ეპატაჟური პოლიტიკოსია, ხო? მაგრამ გარემოს დაცვის კომიტეტში, როდესაც ჩვენ მუშაობდით კანონზე, უმეტესობას არ ესმოდა კეთილდღეობა. გადამეტებული ხომ არ არისო კეთილდღეობა, მართალი გითხრათ, ერევათ რაღაც ბრენდულ საათში, საკუთარ იახტაში, მანქანაში. ანუ ის რომ ეს არის ელემენტარული კვება, დაწურება, ტკივილისგან თავისუფლება, ჯანმრთელობა, რაღაც ხო ადგილი სადაც გაქვს იმის საშუალება რომ იცხოვრო, ხო? ეს ელემენტარული ხუთი პირობა, რატომღაც ეს კი კეთილდღეობა რო ესმით, იქვე წარმოუდგენიათ, რომ ჩვენ გვინდა საყურეებიანი ბილიეთები საგანი. ოღონდ ეს ხდება პარლამენტში. სულიად, ეხლა იქ ჩვენ ვერ დავიწყებთ, ასე ვთქვათ, ცნობიერების ამას. მე უბრალოდ რა მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის მარტო ჩვენთან, მთლიანად. კი. არა, სხვა რაღაცას ვამბობ. მთლიანად სოფლიოში დიდი მოძრაობა იმისკენ, რომ დაინერგოს ეგრეთ წოდებული ჰუმანური დავლება, დაწყებული თავისუფალია, უნივერსიტეტამდე და ეს არ მოიცავს ემპათიას, ან compassion empathy. ეს ორი ინგლისური სიტყვა, რომელიც ჩვენ თარგმნით როგორც თანაგანსდა, თუმცა განსხვავებაა მათ შორის. არა მარტო ცხოველების მიმართ, არამედ ადამიანების მიმართ, ბავშვების მიმართ, მოხუცების მიმართ და ასე შემდეგ. 2017 წელს ნეპალში ჩატარდა ძალიან საინტერესო კონფერენცია. მართალი ეს კონფერენცია ჩაატარა ცხოველთა დაცვის საზოგადოებამ აზიის, აზია, აზია ცხოველებისათვის, ცხოველებისათვის, მაგრამ ეს თანაგანცდა, რომელიც ლაიტმოტივად მიყვებოდა ამ კონფერენციას, არ იყო მხოლოდ ცხოველების მიმართ. უფრო სწორად, იცით როგორ იყო? კონდეს, თქვა, სწავლება, აი ასეთი ტრენინგული,
სახის ემპათიური დამოკიდებულება ცხოველების მიმართ და შემდეგ ეს გენერალიზდება, ექსტრაპოლირდება და მარტო ცხოველს კი არ მოექცევიან კარგად ემპათიურად, არამედ ადამიანსაც. კი, რა თქმა უნდა, საერთოდ მე მგონია, რომ ერთ-ერთი ძალიან ესეთი კარგი მაგალითი არის, რომ როდესაც თქვა ცხოველს ექცევი ცუდად, ეს ცხოველზე კი არ მეტყოლებს რამეს, არამედ თვითონ ადამიანზე მეტყოლებს. და სხვა ადამიანზე. ორი წლის წინ ამერიკის ფედერალურ აკადემიაში ასეთია, ხო? ასეთი დადგენილება მიიღო, რომ თუ რომელიმე ადამიანი, მოქალაქე, შემჩნეულია თავისი ცხოველი, საერთო ცხოველის მიმართ ცუდ, სასტიკ მოპყრობაში, ის აყავდათ დაკვირვების ქვეშ, იმიტომ გამოდიოდნენ კვლევების საფუძველზე, რომ ასეთი ადამიანი იძალადებს სახლში, გენდერულ ძალადობას არ იქნება მისთვის უცხო მოხუცნეთ, იძალადებს და აი მთელი ოჯახური ძალადობის ერთ-ერთი ეხლა დაუბრუნდე ნეპალის ესეთი სლოგანი იყო change behavior, შეცვალე ქცევა, შეცვალე ქცევა, შეცვალე სასტიკი მოპყრობა, როგორც უკვე თქვი, ცხოველის მიმართ, ადამიანის მიმართ და ასე შემდეგ. თუმცა ძალიან ფსიქოლოგები იყვნენ და ჩვენ ყველა ძალიან კარგად ვაცნობიერებთ, რომ არ არის ადვილი ჩვენი შეცვლა ასე. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ჩვენ ახსენეთ ცნობიერების ამაღლებას, ცნობიერების ამაღლებას იმის მიმართ, რომ ცხოველი არის სულიერი არსება, რომ მათ ისევე ხივა და ხელს მოტეხს და განიცდის. და ისევე განიცდის. ეხლა მართალია უფრო ნაკლები შემქმნელია კვლევები, რომლებიც აი ვთქვათ ფსიქოლოგიურ ნაწილს ეხება, მაგრამ ძველმა ჩვენგანმა ხო იცით, როგორ განიცდის ძაღლი, როცა პატრონი მოუხდება და ზანაში რა ხდება. მე ჩვენთან სახლში პატამისე განიცადა თავისი პატრონის სიკვდილი, რომ ადამიანებზე ნაკლებად არა. თუმცა აი ჩემი შეკითხვის ერთ-ერთი ნაწილი, პირველი ნაწილი ნაწილს დაუბრუნდეთ, ეს არის საკანონმდებლო დონეზე, ვთქვათ, ერთის მხრივ არსებობს ვთქვათ სწავლება, რა თქმა უნდა, რომელიც ბავშვებმა და სტუდენტებმა იქნება თუ არ უნდა დასრულებას, რომელიც თუ არიციან, უნდა გაიარონ ან შეისწავლონ და მეორე მხრივ თვითონ საკანონმდებლო დონეზე თქვენი აზრით რა იქნებოდა ესეთი ძალიან საბაზისო ნაბიჯები რო გადაგვეთქვა. მე სამწუხაროდ პირადად არა ვარ კომპეტენტური კანონების ნაწილში, თინამუშაობდა იურისტებთან ერთად. ხო, ეს არ იყო ჩემი საყვარელი საგანი, მაგრამ მინდა დავინახე, რომ ცხოველთაშორის პირველად აქ მოვაწყეთ, ასე ვთქვათ, შეხვედრა ცხოველთა დამცველებთან, სადაც დავსვით პრობლემები, რომლებიც ცხოველების წინაშე დგას და აი იქ ვთქვი, რომ გარეული ცხოველების გარდა ყველა დანარჩენი ჯგუფი ცხოველებისა არიან კანონგარეშე და განსაკუთრებით ეთენიმალ რასაც გქვია, იმიტომ რომ ის შენია და რასაც გინდა იმას იზავის. ანუ ის არიწველება, ხორც არიძლევა, ჩლიქებს, რა ვიცი, რაღაცას რასაც იძლევა. და აი ეს ეთენიმალ როგორც სრულიად გამოუყენებელი, ანუ ჩვენი გამოყენებით მიდგომიდან გამომდინარე, სრულიად კანონგარეშე იყო. ამიტომ დავიწყეთ ამ კანონის წერა. დიახ. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. ძალიან დიდი ადამიანისთვის ეს არის ერთადერთი ან ერთ-ერთი ოჯახის გამაერთიანებელი და მისი ემოციური ნაწილის შემავსებელი, ხო? ძალიან ბევრი ვიცი. ასევე სხვათაშორის ქუჩაშიც ესეა. ვიღაცა, ვისაც სახლში ვერ ყავს, აი ვიღაც ძაღლი მოდის, დაელოდება, ეს აჭმევს და ეს მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიღაცა სჭირდება, ხო? და იმას ეხმარება. ძალიან ბევრი ადამიანია, რომლებიც ეხმარება. ეს პიროვნულ დაზეც ხო არის, ხო? კანონი არ გვაქვს და ეს ვერ მივახციეთ ამ ამბავს, რომ კანონი, რომლის მიხედვითაც შენ ვალდებული ხარ აჭამო 10 რა წაიყონო ვეტერინართან, არ დააბა სამუდამოდ მზეში და ასე შემდეგ და ნუ მითუმეტეს არ ცუდად არ მოექცე, ეს ჩვენ ვერ მივიღეთ. დიახ, აი ერთი შეკითხვა ბოლოსკენ მივდივართ და ამ ბოლო დროს ძალიან ესეთი სკანდალური იყო და მოკლედ შოკის მომგვრელი ვიდეო გავრცელდა. როდესაც წინანდღეშურის ქუჩაზე თუ აღწევი პიტბულის ჯიშის ძაღლმა და
მიჯა და ეხლაც ძალიან ცუდ მდგომარეობაში ეს ქალი, როგორც ვიცი, ეს მოქალაქე. რას ფიქრობთ თვითონ ამ შემთხვევაზე? იმიტომ რომ ამის შემდეგ დაიწყო ორად გაიყო, როგორც ყოველთვის ძალიან ისეთი ბულგარული მომენტი არის, რომ ერთი არის, რომ ძახს აუქნია იმან რაღაცა ჩანთა და ამის გამო უკმინა და ამართლებენ ძახს, და მეორე მხრივ არის ის, რომ ძაღლები საერთოდ უნდა აიკრძალოს, ან პუტიტბული უნდა აიკრძალოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ესეთი ძალიან ორ პოლუსად დაიყო ხშირა, როგორც ხშირად ხდება ხოლმე. აი თქვენ თვითონ რას ფიქრობთ ამაზე? აი რა შეიძლება, რომ ესეთი შემთხვევები არ განმეორდეს? როგორც დავიწყე თავიდან, პასუხისგებელი სუბიექტი აქ დღეს დედამიწაზე არის ადამიანი, ხო? დიახ. ამიტომ ძაღლი იყოს დამნაშავე, ძალიან ძნელი წარმოსადგენია, ხო? ძაღლი გაზარდეს ესე და მან ეს არის გამოყვანილი ისევ ადამიანის მიერ რაღაცა ჯიში რაღაცის მოსახმარად. არ ვიცი ახლა, მაგალითად მეცხვარე ძაღლი ყოველთვის იყო ცხვრის ფარის დამცველი, ხო? გლისგან, რაღაცისგან. უცებ აღმოჩნდა, რომ ეს ამ ცხვარში ეს ძაღლი აღარ არის სამაგერო დადის ვინმე ესეთი თავის თავში დაუძმუნებელი, მოდი ესე ვთქვათ, ადამიანი, რომელსაც თავისი ძალა, თავისი ძაღლით უნდა რომ დაამტკიცოს. გარდა ამისა, მას აქვს აგრესია, ამ აგრესიით იცის ვიღაცას, რომ დაარტყა შეიძლება და კანონით დაისაჯოს, და აი ამ ძაღლით იმაგრებს საკუთარ კომპლექსებს და აგრესიასაც ალბათ, ხო? ხა პიტბული თავის თავად არის საკმაოდ ისეთი ფუნქციის მატარებელი, ოღონდ თუ წესიერად გაზდი, არ გააავებ, რასაც მე ზუსტად ვიცი, ისევ ჩვენი ერთ-ერთი კოლეგა აკვირდებოდა ლეკვი, რომელიც ყველას ეფერება რაღაცა, ხო? უცებ აი ეს პატრონის ზდიდა და აჩვევდა ამ ჩხუბს. აი მერე პიტბული როდის რას მოიმოქმედებს? გაზდილი ესე პატრონი მოხდა ციხეში, ვეღარუბლის დედა, мама, რაღაცა. იქ თუ დაინახეთ, იბეზე ჩამოყავდა ბავშვს. აი ის უცებ, აი ეს რეაქცია შეიძლება ბავშვზეც მიეცა, ხო? ეს ჩანთის აქნება, ეს არის სრულიად, იცით როგორ გითხრათ, ეს არის ინსტინქტი. ჩვენ ვასწავლით ბავშვებს სკოლაში უსაფრთხო თანაცხოვრებას, სადაც წერია, თუ ძაღლი დიახლოვდება, არა აქვს მნიშვნელობა რა ძაღლი. ნუ მირბი ხარ, ნუ კივი ხარ, ნუ იქნებ ხელებს და ფეხებს. ეხლა თქვენ რო ვინმეს მიუახლოვდეთ, იმან დაიწყო სირბილი, კივილი, წიბილი და ხელების ქნევა. თქვენს გაღიზიანდებით, ხო? მithumetes ძაღლის ერთადერთი რეაქცია არის, რომ გამოგეკიდოს, ან ხო? ანუ რაღაცა არის ტრიგერები, რომელიც ძაღლს შეიძლება რაღაცა აგრესიისკენ მიუ. ამიტომ ყველა ადამიანს ეს ელემენტარული უნდა ესწავლებოდეს და ჩვენ გვაქვს ესეთი ბუკლეტი გადასარევი, სადაც წერია რა შემთხვევაში შეიძლება შენ გამოიწვიო ძაღლის აკმენა. და ბავშვებს ამას უხსენ, ბავშვებს ეს მიწყვეთა შორის. როგორ უნდა გაიცნო უცნობი ძაღლი? აი ხელის მოძრაობასაც კი მნიშვნელობა აქვს. ესე კი არა, აი ესე უნდა მიაწოდო, რომ დააქსუნოს. ამას ბავშვები აკეთებენ გადასარევად. ეხლა რამდენი ხანი იმახსოვრებენ ამის? იქვე თუ ზის მასწავლებელი ამბობს, რომ ეს მე ყველაფერი პირველად მესმის. ანუ ეს ყველაფერი უნდა ისწავლებოდეს. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, აი ესეთი წრთნა უნდა იგრძალებოდეს. როდესაც პატრონს ვიღაცას აყავს ძაღლი, ის საერთოდ ნებისმიერი უნდა იყოს აღრიცხვაზე, მithumetes ესეთი ჯიშის უნდა კონტროლდებოდეს. ესე ყველა ევროპულ ქვეყანაში არ შეიძლება ძაღლი მიცე და კაცმა არ იცოდეს რას აკეთებ. ძაღლის კივილი და ბავშვის კივილი თუ გესმის, მეზობელი რეკავს ევროპაში და ამბობს, რომ რაღაცა ცუდი ხმა მესმის, ხო? ჩვენთან ესეთი რაღაცა არ არსებობს. ანუ ძაღლი ამ შემთხვევაში სრულიად დაუცველი აღმოჩნდა, ხო? ის არის მსხვერპლი პატრონის და რა თქმა უნდა საზოგადოების, რომელიც ამას წყნარად უყურებდა ამ უბედურის ცხოვრებას და არც კანონი ქონდა არავის, არც არავინ არ მოქმედებდა, არ რეაგირებდა და მოხდა ის, რაც მოხდა. ანუ თანაცხოვრება უნდა ვისწავლოთ და წესი, როცა ძაღლი ამყავს, უნდა ვიცოდე, რომ აი ამ ძაღლს ჭირდება ამდენი სირბილი, ამდენი საჭმელი, ამდენი რაღაცა. რო აღმოჩნდება, რომ თურმე ჰასკი ძალიან ენერგიული ძაღლია და ბევრს ჭამს და უცებ ჰასკი აღმოჩნდება ქუჩაში, მართალი გითხრათ, მე აქ სახელმწიფოს დანაშაულსაც ვხედავ, იმიტომ რომ სახელმწიფო არ უზრუნველყო ამ ჰასკისთვის ის პატრონი, რომელიც მას მოუვლიდა, ხო?
ხალხო მანა, თქვენ ხარ დაამატებით რაღაც შეჯამების საკითხი. რა შეჯამები ვიცით ის ინ აი თქვენ რა ქვით დამისი ეს სამხალხო საშინელი შეხება იმას მიგვანიშნებს რომ საჭიროა კონდეს კანონი და საჭიროა იყოს შესაბამისი განათლება. და რასაკვირველია სისასტიკე და ესეც სასტიკე მოხდა ხო დაგეშილი ძაღლი ეს პირველ რიგში მეგონა ეს მეძალებოდეს კანონი. ცხოველები ამერიკაში სხვა აი 2016 წლიდან გადავიდა პირველი კატეგორიის დანაშაულში, ან სისხლის სამართლის პირველი კატეგორია, როცა ციხეა ამაზე. ეს მარტო ცხოველში მონაწილეობა კი არა, ორგანიზება, დასწრება, ფული, ანუ ფსონების დადება, ანუ მთელი ეს ვინც კი შედის, აა ყველა ისჯება. როგორც კრიმინალი უმარის ხარისხის. უმარის ხარისხის კრიმინალი. და მე ძალიან მინდა რომ ხალბატონ მანანა მოგვიყვეს ცოტა თუნდაც იმ განათლების პროგრამაზე რომელიც ჩვენ ვატარებთ. გვაქვს რა თქმა უნდა. იქით ეს არის ო ისევე როგორც კასპადის კონფერენცია ეს განათლების პროგრამა საგანმანათლებლო პროგრამის ერთ ნაწილი არისო მიმართული მხოლოდ ამ მხოლოდ ცხოველების მიმართ. მე მუშაობდი ორგანიზაციაში, ძალიან კარგ ორგანიზაციაში, რომელიც ახლა საქართველოში აღარ არის, აღარ არის, ჩათვალეს რომ არ არის მათი. საქმე უკვე აწყობნა ნობელის პრემიის საბჭო, რომელიც აფხაზეთის ომის მერე, აი კონფლიქტის მერე, რომელიც ხინალის რეგიონში იყო, საქართველოში მუშაობდა და ეხმარებოდა იძულებით გადაადგილებულ პირებს. შემდეგ დაგვემატა 2000 წელს ცხოველები ჩეჩნეთიდან პანკისის ხეობაში 2008 წლის მერე. ფაქტობრივად 2008 წელს უკვე ვიხურებოდი, მაგრამ მოხდა ეს ახალი თაობა. და ეს პროგრამა მუშაობდა, ეს ისწრებდა სახლებს, არემონტებდა სახლებს, ჰუმანიტარული დახმარება შემოჰქონდა და მეორე დიდი ნაწილი იყო საგანმანათლებლო პროგრამა, რომლის ერთ-ერთი დანიშნულება იყო ფსიქოსოციალური ხარდაჭერა ბავშვების პირველ რიგში და საგანმანათლებლო პროგრამა იყო არაფორმალური განათლება, ცნობეირების ამაღლება, ადამიანის უფლებები, ბავშვის უფლებების კონვენცია, შემდეგ სტრესის მიმართ გამძლეობა და ასე შემდეგ. და აი ამ პროგრამის ფარგლებში არ ვიცი რატო მოგვივიდა ეს 2006 წელი თავში რომ დაგვეწყო პროგრამა ემპათიური ემპათია. გამახსენდეთ, ჩვენ ჰქონდა პროგრამა ჩვენ და ბუნება, სადაც ხეებს გავდით რა და ამასაც ესეთი ფსიქოსოციალური დახმარების მოდუსი ჰქონდა. და აი ამ პროგრამის ფარგლებში გადავწყვიტე გამოგვეყო შინაური ცხოველების მიმართ დამოკიდებულება და სწორედ ეს რომ გადაგებინებინა ბავშვებისთვის, რომ ცხოველთა ციხე კიდევ იყო სადაზიანი. ეს იყო სულ 15 გაწვეთილი, ასე ვთქვათ 15 წელი. ძალიან პოპულარული იყო. შემდეგ წინამ განავითარა ეს პროგრამა, სხვა დაფინანსებაც მიიღო. და მე ძალიან გამიკვირდა, რომ 2017 წელს ისეთ ნეპალს დახსენებ, რომ ჩავედი ნეპალში და აღმოვაჩინე, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში, გაერთიანებულ სამეფოში, ჩინეთში თქვენ წარმოიდგინეთ და ბევრ სხვა ქვეყანაში მოქმედებს ეს პროგრამა. აი ეს არ ყოფილა ჩვენ კი დამოუკიდებლად დავიწყეთ, მაგრამ არ ყოფილა ჩვენი ნოუ-ჰაუ. ისინი ფერად წინ დასულები არიან, მოქმედი რესურსებია და ეს მოკლედი. იმედია ჩვენთანაც დამკვიდრდება და ნუ კიდე უფრო გაიძგავს ფეხს, იმიტომ რომ ერთის მხრივ ჩვენ დღეს როგორც ვისაუბრეთ, გვაქვს ძალიან ისეთი პრობლემური სიტუაცია, მეორეს კი მე ჩვენ რო ძალიან ადვილია ეს კლევის გარეშეც კი ხდება ადამიანი, რომ ხალხში გაჩნდა სურვილი, რომ ყავდეთ, რა შეიძლება მეტი, უბრალოდ ყავდეთ ეს ეგრეთ წოდებული შინაური ცხოველი, აღარ ვთქვია ფეთენი მაგრამ ხო თქვა როგორც ამბობთ, კომპანიონი რო ყავდეთ და თანამედროვე დროს ჩვენ ხედავთ, რომ ბევრი კომპანიონი მეორე სახლიდან არის გამოგდებული და თუ ესეთი პროგრამა იარსებებს,
ეს პროგრამა იარსებებს, კანონი იარსებებს, რა თქმა უნდა, იარსებებს, ამაღლდება რაღაცნაირად ამავე დროს ცნობიერება, მაშინ იქნება რაღაცნაირად აი ეს პრობლემა, რომელიც წინაშე ჩვენ დგევართ, აგრესიის პრობლემა, ასევე როგორც ცხოველებში, ასევე ადამიანებში, რომლებიც აღვივებენ ხშირ შემთხვევაში ცხოველებში აგრესიას, გადალახული იქნება და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. დიდი მადლობა თქვენ. თქვენ მადლობა. და ვამშვიდობებით ჩვენს აყურებელს.